თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები გაცვლითი პროგრამით ევროპის სხვადასხვა უნივერსიტეტში სასწავლებლად ემზადებიან. Erasmus Plus პროგრამის ფარგლებში სტუდენტები იტალიის, გერმანიის, საფრანგეთის, ესპანეთისა და პორტუგალიის უმაღლეს სასწავლებლებში ერთი სემესტრის განმავლობაში აიმაღლებენ კვალიფიკაციას. 23 სტუდენტი უნივერსიტეტმა კონკურსის წესით შეარჩია. ევროკომისიის მიერ დაფინანსებული Erasmus Plus გაცვლითი პროგრამების რაოდენობით თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტს საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებს შორის მეოთხე ადგილი უკავია. მე მერგო პატივი და მომეც შესაძლებლობა, რომ გავემგზავრო გერმანიაში იედას ტექნიკურ უნივერსიტეტში ერასმუს გაცვლით პროგრამით. ეს პროგრამა ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, იქიდან გამომდინარე, რომ მომეცემა როგორც საგანმანათლებლო კუთხით ძალიან დიდი სარგებელი, ამასთანავე პიროვნული თვალსაზრისით გავიცნობ გერმანიის განათლების კულტურას, განათლების სტრუქტურას და ამასთანავე პიროვნულადაც საკმაოდ განვითარდები, შევისწავლი დამოუკიდებლობას, დავამყარებ არაერთ კონტაქტს უცხო ეროვნებებთან და ასევე მოხდება სხვადასხვა კულტურის ურთიერთშეცნობა.